Ευχαριστώ, θα κουμάρει σειρά την Ιταλία. Ρενάζει σου, δεν βρίσκα και την ψεσί. Μα τι κάνει, το έλεγα. Μπούρτσι μα γάνε τετράει σου, κυρία μου. Ай, рамишнол бак сериалების თემა უკვე გქონდა და გავიარეთ. Моклет, დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო. Ძალიან საინტერესო. Ай, ისეთი საინტერესო. Ну, вот, არა ინტერესებს, მაგრამ ეს არმაზებს ეს თემა. დღე და გამიფიქრობ ამაზე, რომ ამ ბურს რამხელა ძალავს, რა ენერგეტიკა აქვს ესე იგი. ბურს ნამდვილად არანაირი ძალა არ აქვს, თუმცა ჩვენი განცემის სტუმარზე უ სერიოზული ძალა და არ გააბრაზებს ხილათ იყავ. Ანუ, აქვს და იმედი ამას ვერ გაიგებს რა. დღეს ჩვენი გადაცემა ჩვენი სტუმარი იქნება ექსტრასენსი, რომელიც თქვენ შეიძლება გახსოვთ კიდევაც, გახსოვთ ექსტრასენსთა ბრძოლა რო იყო ესეთი გადაცემა. გახსოვთ? აქ იყო ქალბატონი ლალი ხელაშვილი, რომელიც ხედავდა მომავალს, იცნობდა რაღაც პოლიტიკურ ხედავდა პროგნოზებს და ხო, აკეთებდა პოლიტიკურ პროგნოზებს და ასე შემდეგ და მე პირად ძალიან ბევრი კითხვა მაქვს ამ ქალთან, არ გინდა? აი ცოტა გავერთოთ, რა სახენგა? გავერთოთ. არა, რა სახე მაქვს ზე, იმიტომ რომ ამ პერიოდს და ზოგადად ამ ნათელ მხილველებს და ამ ტიპებს ინკვიზიციის ცეცხლზე წავდნენ კი ნამდვილად. ამ დასაწოვები იყვნენ. ალბათ ალბათონ ლალი და არ დაიბადა იმ პერიოდში, თორე იმასაც მიაწვა. იმ პერიოდში რო დაბადებული იყო აუცილებლად ინდულგენციები გახსნა, ინდულგენციებს მისცემდნენ შუა საუკუნეებში, იმედია ყველა მიცით. სიგელს შეიძენ და აუცილებლად გახსოვთ ალბათ ისტორიიდან იცით. სიგელი უნდა გაგვეკეთებინა რამე? დისთვის. ქალბატონი ლალისთვის. რა სიგელი უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ? ინდულგენციის რო ცოდვები გამოს. უკაცრავად, არა, მართალი რომ გითხრათ, მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ ამ ყველაფერს, დიდად არ მჯერა. მაგრამ ექსტრასენსთა ბრძოლა სხვადასხვაშორის მართლა მახსოვს, რომ რაღაცებს იცნობდნენ. ახლა ნათან მხილველები მართლა არსებობენ კოტე. რა დამიყურებ? მე პირადად ინტუიცია მაქვს ძალიან განვითარებული და ხშირად აი რა გავაკეთეთ, ახლა მოდით მოვიკეთოთ, ახლა რა გავაკეთეთ, ახლა აი ამ ტკიცებს ქალბატონი გაიანე, რომ ნათელ მხილველები ბჭყალებში არსებობენ. წყალებში კი პირდაპირ გაგებით და მნიშვნელობით არსებობენ. იმისათვის რომ ჩვენ დავადგინოთ მართლა არსებობენ თუ არა, მე გადავწყვიტე და ჩამეტარებინა პატარა ექსპერიმენტი. ესეთი ძალიან მინიმალისტური ექსპერიმენტი. აი რომ დაუშვათ, ავიღოთ ესეთ არაჩვეულებრივი ზარდახშა, სადაც ჩავდოთ რამე ნივთი. ლალისე დაკვირდით ძალიან გთხოვთ ყველა, კარგად დაათვალიერეთ და ხედავთ რომ ეს ზარდახშა გახლავთ ცარიელი. ამ ცერელ ზარდახშაში თქვენ ხართ ჩემი ბატონები, მოვათავსოთ რაიმე აქსესუარი გაქვს, ან საყური, ან დედამიწა მაქვს მომზადებული მისთვის. პატარა დედამიწა მაქვს მომზადებული. სხვადასხვაგვარად ეს ნივთი ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ხო და აი მოიტანე აი ამ ექსპერიმენტისთვის, შენთვის ეს ძალიან ძვირფას ნივთი, ოჩა. რა მოხდა? ვათავსებთ ზარდახშაში. ის თოკი რო აქვს ხوار შეუშლის ხელს. რას? თოკიანი რაღაცა ხო ვერ იწვის. ხო არ მოხსნათ თოკი? აი, ვერ იწვის მაგას. კოტე ძალიან სკეპტიკურად უყურებს და ყველა. დავთავსოთ ეს ზარდახშაში. ესე საიმედოდ გადავკეთოთ ეს ზარდახში და საერთოდ გადავმალოთ. თუ ცხვირ თუ უნდა დაუდოთ რომ ხელი გადაატაროს. იცი რა არის? მაგრამ ყოველთვის მაინტერესებდა. ჟოლა, შენ ხო არის სხეულის რა იმით რა ქვია? რა ნაწილით გრძნობენ ამ რა სისტემას? ეს ხნობა ქვია მაგას რითიც გრძნობენ. სხვა არის შემთხვევაში. რომელიც ჩვენ საერთოდ არ გვაქვს. ანუ აი დავუშვათ რას ეკეთებენ, ანუ მე ექვსე გრძნობა, მესამე თვალი ხო ამბობენ რაღაცებს, არსებობს ჟორა უთხარი ჩაერთე ხო გჯენო. სხვადასხვაგვარად შენ ხელანდელი ექსპერიმენტის მონაწილე ხარი, ცოდი? რაც უნდა ამას ჟორაზე რა ექსპერიმენტი გინდა? ჟორაზე პირდაპირ გეტყვი რა, ეგ მე მე ხო შემოვიდეს და თვითონ გვიამბოს არჯობია? ჟორაზე? ჟორამ თავის თავზე. ა? ჟორ რას იყვე? არა, არ მოიცადე, აბა მე მე მოსინჯა ერთ-ერთი წამი. ეს არის ეს მუხტავია ენერგიის, აქედან იღებ ამ ენერგიას. ხალბატონ, ეს საერთოდ არ ჭირდება და მომაიმუნო. როგორ არ ჭირდება ამაზე ითხოვე ხოლმე. შეიძლება გაბრაზდეს ამას რო. შეიძლება გაბრაზდეს ეს რო დავაყოლოთ. ჟორა. ჟორა მაგზნობინე, ჟორა.
რო შენ ავარიაში ხარ მოყოლი ხომარტელი მოიცადე ეხლა გეტყვი უბანს მოიცადე ხედავ უბანს არა ძალიან შორია მაგრამ მაინც ხედავ ცდება ჩემს იმის ჩემი გამოდი ჟორა სად ხარ ესე იგი შენ ხომ ავარიაში მოყევი ჟორა ხომარტელი ვარ ან კამერა დაგვიქნი ან თავი დაგვიქნი მოდი ცოტა მოდი ჟორა შემოდი გაიჩვი იმ კამერას შემოდი ცოტა ხანი შემოდი მოდი ჟორა გოგოებს გაიხარდებათ ეს ამბავი საცოლე ინერვიულებს ცოტა მაგრამ არა უშავს დაბზანდი დაჯეკი ხონდა დაიკავე ცოტა ხანი ეს არის ჩვენი ოპერატორი არაჩვეულები დაგგები ცოტა ხანი ჟორა და აქიდან კითხე არაჩვეულები შორა შორა რომელიც მოგვიყვება ჩვენი კამერა არ უნდა ბევრი მოყოლა ბევრი არ იმიტომ რომ ეხა მე ამ კამერას თან მე რო დავრჩი საშინელებს გავაკეთებ და ჯობია უცებ კი არა ჟორაშ მართალია რომ შენ ავარიაში მოყევი არა ერთი წამი კაცო პირველად არის წუმრის სტატუსი და ზოგადად რა პირველად ეს სულ ახარ არის რა სანდარი პირველად არა ეხა თავის ისტორია უნდა მოყვეს არ უნდა ცოტა დრამატულობა ჭირდება ხო მართალია თუ არა რომ შენ მოყევი ავარიაში დაიწყე თავიდან რა მოხდა განო კი ან არა არ უნდა გაიჟო რა მოხდა ავარიაში კი გაიფუჭე ფეხი ფეხი არა ლავიწი ძვალი ლავიწი ძვალი გაგიწყდა მაშ ლავიწი ძვალი გაიფუჭა მოიცა ცოტა დაბალხმაზე იმიტომ რომ ჩვენი ქალბატონი ლალი მალე უნდა შემოგვიერთდეს მობრძანდეს და მეშინია რომ მე არ გაიო მომისმინე ერთი წამი ერთი წამი და ლავიწი ძვალი გაგიწყდა რენტგენი გააქვს თან რენტგენი გა სად არის რენტგენი სად დავდე მე იქ მოგიტან აი რენტგენი მიდი სად დადე სად ეს არის აიგა მეგობრებო მოკლედ ჩვენა გვაქვს ქალბატონი კი არა და ბატკა მე კამერას ჩავწერე შურა სპეციალური ექსტრასენსული ისინი ჩავწერე სენსორული მიზიდულობის ატრაქციული მიმდინარეობა გავაკეთე თავისით დადის ახლა დააკვირდით აი დამყვება მე ხედავთ აი და ძალამქონა თქვენს დამყვება მაგრამ მოკლედ შორას გატეხილი აქვს ლავიწის ძვალი. ჩვენ აქ გვაქვს რენტგენი. სად არის რენტგენი? რა მოი, დასწრა. რენტგენი ვერ მიხედავთ. ვიცი, როგორ უყურებენ, ეს ახლა უყურებენ. მეც ძამი. ან მონიტორზე შეაქშებულია ესე. ესე თავკია, ესე არ კიდებე, ან განათესა. არა, არ შეგიძლია. არ შემიმია. კი, ამ მონიტორს აქვს ისე იმდენი ისა აქვს. მოკლედ ეს არის მისი ლავიწის ძვალი. ლავიწის ძვალი. ეს უკვე პოლტერგეისტთან გვაქვს საქმე მე მგონი. ჯერა პოლტერგეისტები. კი, პოლტერგეისტების დედებისაც მჯერა მე სხვათა შორის. ყველაფერი მჯერა. მოკლედ ეს არის ჟურას რენტგენი, ხავს შევინახავთ, შევინახავთ და მადლობ ჟურა, დიდი მადლობა. ჩვენ ჟურას შემოუშვებთ ხოლმე შეხშირა ჩვენთან. და ქალბატონ ლალის ჩაუტარებთ პატარა ექსპერიმენტს, დროს თქვენ თვალწინ გამოუცადოთ რა შეუძლია რა, რა სიტყვა. რა უნდა იმას ჩვენს ქალბატონმა ვალი უნდა შე უნდა მიხვდეს სად აა მინდა მიხვდეს არა უნდა მიხვდეს შორა გამოვიყვანოთ ხო და თუ დაინახოს რომ გატეხილი აქ ლავიწის ძვალი არა ლავიწის ძვალი თუ დაინახოს შორა შენ კინავს ეს რენტგენი ამისთვის იმას კი ჩვენ მოგვიტანეთ რომ აი აქ უნდა ხედავ თქვენ აი ამ ეს კაი მაყურებელი ვერ ხედავს ახლა ამას დარწმუნებული ვარ მოუყვებით ამის შესახე რაღაცნაირად ვერ ვაჩვენებთ ჩანს ხო? ეს არის რკინის აკ ლურსმანი რო აქვს. ჟორას ეხლა ამ ლავიწის მოიტანეთ, რომ ეს ყველგანაც აქვს ეს ლურსმანი ჟორას. უბრალოდ აქ მარტო ლავიწის რენტგენი მოიტანა. და ხო და ეხლა როდესაც შემოვა ჩვენი არჩეულებრივი ექსტრასენსული ნიჭი დაჯილდოებული ხომ ლალი მან დაინახავს თუ არა? ის ეხლა უკვე ძალიან მეშინია იმიტომ რაღაცა ჩვენ ცოტა ძალიან იუმორში და ეს არის გრძნას და რაღაცაში ძალიან მეშინ მე მართლა ნერვი ვიცი იცით რა უნდა გთხოვოთ მოგწერეთ თქვენს თქვენი შეხედულებები ამ ყოველფერთან დაკავშირებით განვითარებული გაქვთ თუ არა ეს მეექვსე გრძნობა ხედავთ თუ არა სიზმრებს როგორი ინტუიცია გაქვთ გქონიათ თუ არა შემთხვევები როდესაც თქვათ რაღაცა წინათ გრძნობის ხარჯზე რაღაცა რაღაცა ისტორია შეგიცვლიათ ან შემოგიტყვიანოთ. მაგრამ მარცხენა ფეხი დგებით თუ მარცხენა ფეხი? ეგ უკვე ცრურწმენებია კოტე. მართლა მხილველი და ცრურწმენა ვაფშე სხვადასხვა რამეა. მართლა? კი. მე მართლა დედასფიცა ვარ, მართლა მაქვს განვითარებული ინტუიცია. ძალიან განვითარებული მაქვს და ძალიან ხშირად რაღაცა მოვლენებს, განსაკუთრებით მქონდა რაღაც პერიოდი დაახლოებით 8 წლის წინ. სანამ შენ შეხვდებოდი, კოტეს შეხვდრე და ჩემი ინტუიციას ესე იგი. დახშობა ერთი იყო, არა, ხომ რა.
მე მართლა ძალიან განვითარებული მომ. ამიტომ თქვენს მოიწერეთ შემთხვევები, მოკლედ, რამდენად გეხმარებათ თუ გაქვთ ესეთი გრძნობა განვითარებული და რამდენად ხელს გიშლით, იმიტომ რომ DHM-ს მაგალითად DHM-ისგან ვიცი, რომ იყო ჩემ ხელა, ცოტა პატარა სარკეში, აი რაღაცა პერიოდი. მე როგორი ინტუიცია მაქვს, განობა, ვიცოდი რომ DHM-ზე რა დავიწყო ლაპარაკი, ეგრევე თემა გადააქ. მომაყოლე. ძალიან ინტერესო თქვი რა. მომაყოლე, არა, მართლა ეგრე იყო. დაჟე იდუმალების სამყარო იყო გაზეთი და იქ მახსოვს, იქაც დაიწერა ამაზე. ეს კითხულობდი შენ და რეებს უყურებდი. ინტერვიუ ჩამოართვეს DHM-ს, როგორც ინტუიცია განვითარებულად. ეს იქ ნახეო, სადო დალი დაუთო, სად ნახე ეს რაღაც ისინი. კასანდრა. კასანდრას არ უყურებდით თქვენ? არ გახსოვს? რანდო ჩარი დანებს. რაღაცნაირად ის დრო. არა, მე მაინტერესებს, მე მინდა, შენ ხო ამბობ ხოლმე, რომ რაღაც ცუდი წინათ გრძნობა მაქვს. გითქვია? არა, წინათ გრძნობა, ცუდ წინათ გრძნობა მოგეკ ზოგადად ეს არანაირი კავშირი ამას არ აქვს ნათელმხილველობასთან. ხო, ეგეთი ნიჭიერი ვერ ხარ, მაგრამ მე მართლა მჯერა წინათ გრძნობების რაღაცა დამთხოვების მე მართლა დედასფიცავარ და ძალიან ხშირად ვიცი ხოლმე, რომ ისო ჯერ ვიქნები, რომ ხა ძალიან ცუდად. კიდე სხვა რაღაცა აბსოლუტურად. დეჟავუს როგორ ხსნიან ხო იცი, რომ წინათ ცხოვრებაში შეიძლება და მოხვედრილიყო იმ გავს სიტუაციაში. ო ხო ჩემო, ჩვენმა ასტროლოგმა რო ყავდა სტუმრად ხო გითხრა გახსოვს რა თქვა, რომ შენ ეს შენ წინაცხოვრებაში სახიობი იყავიო და მაგიტო გამოგდისა ეს მარტივათო რა, იო რომ სარგესწავლო მაინც გამოგერე. მე რა მითხრა წინაცხოვრებაში რა იყავიო? შენ არ იყავიო წინაცხოვრებაში. მე არ ყოფილი. როგორ მოიქცეთ ახლა მე და შენ გაი? როგორ მოიქცეთ და კიდე იცი რა მაინტერესებს, ამ სახლს როგორი აურა? გეგენით რო ვკითხოთ? ანუ რაღაცა ბარაბაშკა როგორ არის ქართულად? ბარაბაშკები. არიან თუ რა სახლში? როგორ არის ორ ბარაბაშკა ქართულად? დამავოი. დამავოის ის არის საერთოდ ქართულ ფენომენში ეგეთი რაღაცები არ არსებობს ქართულ რეალობაში. პოლტერგეისტიც არ არის ქართული სიტყვა. სახლის მოჩვენება, ესე? სახლის მოჩვენება. მე მაგალითად ძალიან მჯერა აურის. აი აურების, თუდი აურა, კარგი აურა ეს ადამიან, ამ ადამიანს ესეთი აურა აქვს. დაჟე აი რამდენჯერ გითქვია შენ, რომ ენერგო ვამპირია ვიღაცაზე, ხო გითქვია? კი. ენერგო ვამპირობა და აურა აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცებზე ლაპარაკობთ. არა, რატო ლაპარაკობთ? ანუ აურა და შესაბამისად ჯერა დამავებს. ძალიან ხშირად არ ყოფილა, რომ შენ გითქვი ამ სახლში ბარაბაშკაა თუ რა ხდება, იმიტომ რომ ნივთი რაღაც დაგიკარგია, ხო ყოფილა? კი. კოდი რაღაცნაირად ბალიში გამოგიქანო თუ როგორ გამოგაფხიზლო ახლა, მოდი წყალი შეგასხა ცოტა, რას გეუხა? ის მოგძრა რა ქვია. რა, შარფი არ აუშავს. რაღაცნაირად ფაქტიურად გადაცემის ჩაშლის მცდელობა აქვს, იმდენად არ უნდა და ამ თემის გაკეთება. ცოტა გამოფხიზლდი რა. აბსოლუტურად უინტერესო. რა? სულდათ უინტერესო არაფერი. ნახურებს ეგ არაინტერესებს, შე რა ხასიათზე ხარ, ელოდება. ესე იგი ჩვენს ექსტრასენს ქალბატონ ლალის, რომელიც ძალიან მალე შემოგუერთდება და ჯობია რომ ძროებით დაგემშვიდობოთ, კოტე გამოვაფხიზლო და შემართებით დავხვდეთ ჩვენს სტუმარს, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მეშინია ეგეთი პროფესიების ნათამხილველებისაც ცოტა მეშინია, არ ვიცი რატო, შეიძლება სულელური აკვიატება მაქვს რაღაც. ამიტომ არ გადართოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით შემართულ და გაღიმებულ კოტესთან ერთად აუცილებლად. დაგიბრუნდით ექსტრასენსთან, ქალბატონ ლალი ხელაშვილთან ერთად, რომელიც იყო ექსტრასენსთან ბრძოლის მონაწილე, როგორც გითხარით და მეორე ადგილოსანი. თუ მონაწილე, პრიზიორი ქალბატონი გახლავდი ახ მეორე ადგილოსანი ეს. უკაცრავად შეგიძლიათ განაგრძოთ პოზიციას. ბაღიდან ურეკავენ ამ დროს რომ ჩვენ განმოგძოთ განი შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. ხო. ართან მოლაპარაკება ქონდა პირველ ადგილოსთან ექსტრასენსთან, თუ არ ვწდები, მაგრამ ის არ წამოვიდა რატომღაც და არაუშავს. ქალბატონი ლალი წამოვიდა და ქალბატონი ლალი პირველ რიგში დე მაყურებელს მაყურებელში მივესალმოთ. პირველ რიგში მივესალმოთ, მოესალმებით. ცოტა მოდი დავიწყოთ და თავიდან მივყვეთ თუ შეიძლება ქალბატონი ლალი. მე პირდაპირ რაღა დაგიმალოთ და ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი რა მხრივ, იცით? ну ბავშვობაში ხო რა ზეთებში ვიგვიტრელი რაღაცეები, ეს კი, მაგრამ მართლა მიგვიტრეთ, ანუ ეს სიღრმისეულად ჩახედული არ ვარ. აი საიდან, აი რო, აი
და სამწუხაროდ რაღა დაგიმოვთ არც იმ გადაცემისთვის არ მიდევნებია თვალყური. მე მახსოვს ის გადაცემა უგრძნობდი და მართლა ძალიან მიკვირდა, იმიტომ რომ ხა საზოგადოების აზრი ბევრ ნაწილად არის დაყოფილი. ზოგს ჯერას, ზოგს არ ჯერას, ზოგს გონია რომ წინასწარ იყო ეს რაღაცები და ექსტრასენსთან ბრძოლას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა თავის დროზე. არა, ამის უარყოფა არ შეიძლება, თუმცა მე სათქონა იმის ბედნიერება და ფუფუნება რომ ტელევიზორისთვის თვალყური მედევნებინა სამწუხაროდ ამის დრო არასდროს არ მაქვს, აქედან გამომდინარე არის. მე რა მაინტერესებს პირველ რიგში, აი თქვენ როდესაც გადაწყვიტეთ რომ ამ გადაცემაში მონაწილეობა მიიღოთ, ანუ ესე იგი თქვენ თავში ამ ძალას და ამ იმას გრძნობთ. აი საიდან დაიწყო? პირველად როდის მიხვდით რომ რაღაცნაირად გამორჩეული ხართ? ჩემი გამორჩეულობა მე მგონი დაბადებიდანვე არის, რადგანაც როგორც კი შევიცანი თავი, ანუ როგორც კი გავაცნობიერე ვინ ვარ მე, ანუ ბავშვობის ასაკიდანვე მივხვდი რომ ცოტა განსხვავებული ვიყავი. თუმცა მაშინ კი ვერ მივხვდი რომ განსხვავებული ვიყავი, უბრალოდ როდესაც რაღაცები ემთხეოდა სკოლაში ყოფნის დროს რაღაცას ვიფიქრებდი და ის სახში დამხვდებოდა. ან წინათ გრძნობა მქონდა რომ ოჯახის წევრიავად გახდებოდა, ამდენად ხვდებოდი რომ რაღაც უცნაურობები იყო, თუმცა ეს მეკუნე რომ ყველა ადამიანში იყო, ყველა შეეძლოა აი აზრების წაკითხვა ყველაფერი. თუმცა დგება პერიოდი, როდესაც უფრო ცოტა ასე მოზრდილ ასაკში, სადღაჩუ მე 18 წლის ასაკში, იქ უკვე არის ძალიან განსაკუთრებულად გამოკვეთილი ხილვა და ამის მოწმე იყო ჩემი და როდესაც მოსამზადებლად მივდივართ ლექტორთან და არ მაქვს სურვილი რომ დავესწრო ლექციას მომზადების გაკვეთილს უფრო სწორად და ამ დროს მაქვს ასეთი აი თავისუფლების მოედანი ერქვა და ახლაც არის მეტრო თავისუფლების მოედანი ერქვა, დიახ. ამოვდივარ და ვეუბნები, რომ იცი რა, დღეს არ ჩაგვიტარდება გაკვეთილი, რადგანაც სტუმრებს ელოდებიან, გაშლილია მაგი და იქ რაფერის სუფრა იყო, როგორ იყო გაწყობილი, ყველაფერი აი ესე დავხატე. და გვეტყვიან, რომ ბავშვებო, წადით სახლში სტუმრებს ველოდებით. ალბათ ერთი 10 წუთის სავალი გზა იყო იქამდე, 15 წუთის სავალი გზა და მივდივართ გზაში და ნუ არ მომაქცია ჩემადან ყურადღება, ვიფიქრა მორიგი მისი, ნუ ეს სურვილია ასეთი. და მივედით თუ არა ფანჯრებია გამოხსნილი და ვხედავთ ამ თეთრ სუფრას გაშლილი მაგი და ზუსტად ასე და მისი მეუღლე გვეუბნება ბავშვებო წადით სახლებში სტუმრებს. კი არ შემეშინდა, ალბათ ეს დღე იყო, როდესაც მე სერიოზულად ჩავფიქრდი და აი ეს დღე იყო ზუსტად, რომ ვიფიქრე, რომ აქ ცოტა სხვანაირად არის საქმე და დავინტერესდი. აი ამ დროს უკვე სერიოზულად დავინტერესდი. ამ დღის მერე უკვე სერიოზულად მოვკიდე, თქვათ, აი ამ საქმეს ხელი, მაგრამ საქმე არ იყო ეს უბრალოდ ხალხის მიღებათ მაყურებელს, ანუ ხალხის მიღებამდე, ანუ ექსტრასენსორიკა ზოგადად. რა არის, რა მიმდინარეობა არის, როგორ უნდა იმუშაო შენ თავზე, რა მეთოდები არსებობს? და აი ამ ყველაფერზე ორი სიტყვით ცოტა მოკლედ რომ მოუყვეთ, იმიტომ რომ აინტერესებს და ექსტრასენსორიკა, საერთოდ ექსტრასენსი არის ზემგრძნობიარე ადამიანი, ზემგრძნობიარე ასე ითქმის თუ გადავთარგმნით და ამდენად ადამიანი, რომელსაც შეუძლია ნათელხილვა, რომელსაც აქვს უნარი უმკურნალოს ადამიანებს, რომელსაც აქვს უნარი მანძილზე ძალიან ბევრი რამ შეიცნოს, ასევე მანძილზე ჩაატაროს სიანსები. თუ ყველაფერი ეს ერთობლივად ადამიანს გააჩნია, მაშინ ეს ადამიანი არის ექსტრასენსი. სუ სხვა საკითხია, როდესაც ან მკურნალია, ან მარტო ნათელმხილველი. ზოგადად ყველაფერი ერთად, რომელსაც მოიცავს აი მკურნალობას, ნათემხილველობას და ძალიან ბევრ კიდევ რაღაც დეტალები არის კიდევ იქ, აი ასეთ ადამიანზე უკვე შეიძლება ითქვას, რომ ის არის ექსტრასენსი. და რა რის, ანუ საიდან მომდინარეობს ეს? ეს არის, ნუ ნიჭია, ხო? ეს რაღაც უნარი არის, ანუ ფიზიოლოგიურად რაღაც რაღაცების გამომდინარე, რაღაცებიდან გამომდინარე ხდება, თუ უბრალოდ აუხსნელი ფენომენია? გასაგებია, მე გეტყვით თქვენ, არსებობენ ადამიანები, რომლებმაც დაიწყეს ექსტრასენსად მუშაობა, მოღვაწეობა მას შემდეგ, რაც გადაიტანეს კლინიკური სიკვდილი.
ზოგს დაემართა დიდ სტრესზე, განსხვავებულად მოდიან ყველა ეს ექსტრასენსები, ვინც ჩვენს გარშემო არიან, ვისაც ვიცნობთ თუ არ ვიცნობთ, თუმცა მე ვერ აღნიშნავ, რომ მე რაღაც გადავიტანე, იმიტომ რომ ბავშვობა მქონდა ძალიან კარგი ბავშვობა, ოჯახის მესამე შვილად, მესამე ვარ დედმამის შვილი, ამდენად განებივრებული და არაფერი არ მეკლდა, ანუ სტრესი არ გადამიტანია, არც კლინიკური სიკვდილი არ მქონია. არის, როდესაც იბადებიან ადამიანები აი ასეთი ნიჭით. ვა, რა, მე მგონი ეს ტვირთიც არის, ხო? ეს არის უზარმაზარი ტვირთი და ძალიან დიდი ჯვარი, რომელსაც ვატარებ უკვე ძალიან დიდი ხანი არის. ხშირად მითქავს ისიც, რომ ალბათ მე აი ამ საქმეში დავამთავრებ მალე მოღვაწეობას, იმიტომ რომ აი ძალიან უსაზღვრო დიდი შრომა, დიდი პასუხისმგებლობა და მინდა გითხრათ, რომ ისეთი ადამიანისთვის, როგორიც მე ვარ, ძალიან გულთან ახლოს მიმაქვს ყველას ვარამი, ყოველი დასმული დიაგნოზის შემდეგ, ყოველი დაკარგული ადამიანის პატრონთან დალაპარაკების მერე, მე მაქვს ნუ საშინელი დისკომფორტი, იმიტომ რომ ასე იოლად უბრალოდ რომ მივიღე და გავუშვი, ასე არ ხდება ჩემთან. მე ამას ძალიან განვიცდი, ძალიან ფიქრობ და ველოდები პასუხს, როდის იპოვიან, ან ის დასმული დიაგნოზის შემდგომში როგორ იქნება. ეხა უახლოეს ხელფასზე კაზინოში ხო არ შევიარო ჩვენ ერთად რა. ხო, ამაში გაგიცრუებთ იმედს და ეხლა გეტყვით ზუსტად მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველანაირ ადამიანებთან მიწევს მე შეხება, ახლობლებიც, მეგობრებიც არიან. მე მქონდა ასეთი უამრავი შემთხვევა, როდესაც უბრალოდ ვცხედავთ ოჯახში, ვუყურებთ ტელევიზორს და ვამბობ, რომ ეხლა ეს გუნდი გამოიმარჯვებს. ეს ზუსტად და მეგობრებო, ზიდანი მე მგონი, ხო? არის ასეთი ფეხბურთელი, ეს წლების წინ იყო. კი, როდესაც მე უბრალოდ ვთქვი კიდევაც, რომ ეს ადამიანი გაიტანს, ნუ, გოლს, კი, და რამდენი დამთავრდებოდა. ასეთი უამრავი შემთხვევა ყოფილა. თუმცა, როდესაც არ უშვებენ ეს. არა, მისმინეთ, ძალიან დიდ ბოდიშს მოვიხდი, იმიტომ რომ რა არის, იცით, ამ დროს თუ დადებს ვინმე ფსონს, ხო, ასე ქვია, ხო? მე მაშინ შეიძლება ვერც არც უთხრა. რატო? იცით რა არის, სამყაროს აქვს თავისებური მიდგომა ამ ყველაფერთან და ექსტრასენსი, იმიტომ ავთქვი, დიდი პასუხისმგებლობა არა, ასე მე მომინდა, დღეს რატო არა ვარ მე ახლა მილიონერი, მაშინ შევალ ვითამაშებ და მოვიგებ, ხო? კაცრად გაფრთხილებული კანონები გვაქვს. ვინ გაფრთხილებთ? იცით რა არის, ვინ აი ამ კანონებს ემორჩილება, ვინ არა, ეს არ ვიცი, მაგრამ მე ჩემს თავზე ვაგებ პასუხს. ეს კანონები მდაზეს, ანუ თქვენ თვითონ. იცით რა, საერთოდ არის ექსტრასენსორიკაში ასეთი კანონი, რომ ის ძალით მოხვეჭილი, ძალით, ეს ძალა არის, რა თქმა უნდა, ბუნებას თუ უნდა მე დამაჯილდოვებს, მე მომაგებინებს, თქვა, თუმცა არც ერთხელ არ ყოფილვარ მე კაზინოში. ადამიანი თუ მომართავს ინტერესისთვის, მე შეიძლება ვუთხრა, მაგრამ თუ მან ფული უნდა მოიგოს, ანუ ფულთან ურთიერთობაში. რატო ამ რამდენი ადამიანის გაბედნიერება შეგიძლიათ ეხლა რომ დავფიქრდეთ, ხო? მაშინ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა წაერთმევა ამ დროს. წამერთმევა, იცით, ბევრმა დაკარგა, ნიჭი სოფლიო დონის ექსტრასენსებზე მინდა ვისაუბრო, როდესაც აი ეს ხო კანონები, ხო, ყველასთვის ერთი არის, ხო? ყოფილი ასეთნაირადაც ვთქვათ, გაუქურდავთ ექსტრასენსი, ხო? რაღაც საშინელი პასუხი მიუღია იმ ქურც. და ნუ თუ გვექნება დრო, მე იმასაც მოვყვები, მე როგორ მომპარეს სახლში ტელეფონი და როგორ ვიპოვე მე ეს ადამიანი, მე თვითონ და არა გამოძიება ვერ გახსნა და მე გავხსენი ეს საქმე. შენ ტელეფონზეც ხორჯება კითხავ. სამი iPhone-ი მაქვს, ისეთი დაკარგული, რომ აი ისეთ დაკარგულებზე არა, გაფრთხილებოდი, არ დაგეკარგებოდა შენ შემთხვევაში და მე უბრალოდ მეძინა და შემოვიდნენ და წაიღეს და ნუ ზუსტად ვიპოვე მე ეს ადამიანი, უბრალოდ ინტერესის გამო ვინ შემოვიდა. აი ასეთნაირად არის ეს ასენს არ უნდა შეეხონ. ცუდათ არ უნდა შეეხონ, რა თქმა უნდა, და იგივე აი ეს მომენტი, რომ ფულზე ცოტა ესეთი მომენტია. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა თქვენთან და მინდა რომ ყველა შეკითხვა დაგისვათ, ცოტა მინდა რომ მე ჩვენზეც რაღაცეები გვითხრათ, შეძლებს და გვარად გადაცემაზე და სხვათა შორის ორ ვარსკვლავზეც და მეგობრებო, კინაღამ დამავიწყდა 95-209-ზე აუცილებლად ვამესიჯებთ ყველანი. კოტე გავიდა პროექტში და მაშინ გაგიმართლოთ, რადგანაც ძალიან კარგი ფეხი მაქვს, ასე ვთქვათ, და საერთოდ როდესაც კონტაქტი ხდება ჩემსა და ნუ ადამიანებს შორის, ვინც მოვა სპეციალურად, ეხლა ამჟამად მე მოვედი თქვენთან, ძალიან კარგად იმოხტება და დიდი შანსები ეძლევა. მე შეიძლება კიდევაც, თუმცა შეიძლება არ შეიძლება
არა ვთქვა ახლა მე მითხარი კურსი მითხარი ცეკვა ვარსკვლავების დროს როდესაც მე ერთ-ერთს მაშინ არ დავასახელებ იმიტომ ჩემს პრინციპებში არ შედის რომ დავასახელო ადამიანები ვისთან სრული ანონიმურობა ანონიმურობა ყოველთვის დაცული არის აქ მე არ ვიცი ახლა შეიძლება ფიქრობ რომ ექსპერიმენტებიც იყოს და ამდენად თქვენზეა დამოკიდებული თუ გნებავთ გაგშიფრავთ ოღონდ რამდენად გაწყობთ და ცეკვავე ვარსკვლავებში აი იმ ადამიანს უთხარი იქნება ასეთი კონკურსი ოღონდ არ თქვი ახლა მოცეკვავეს უთხარი და ეს გოგონა გაემგზავრა გაემგზავრა და ძალიან ძალიან მალე ჩამოვიდა იმიტომ რომ მიაღებინეს მონაწილეობა და სულ იყო მუდმივად კითხვა აი როდემდე გავალთ სადამდე რომელ ეტაპამდე ნუ გავკაჩეთ იმიტომ რომ სრულიად მოუქნელი პარტნიორი შეხვდა. თუმცა ყოველთვის მქონდა ეს ტელეპათიური დამოკიდებულება, მე ვერ ვიტყვი რომ მე გავაკეთე ეს და ჩემა ენერგეტიკამ, თუმცა დიდი სურვილი მქონდა. კონდა ცოტა ახლოს დავჯექი. დიდი სურვილი მქონდა და ამ სურვილმა კარგად იმუშავა. კარგით, მე შეთანამ ჩვენს თავებზე გადავიდოდეთ და ორვარსკვლავზე პროექტზე და ასე შემდეგ ბავშვებზეც რაღაცები რატომაც არა ხა როგორ გაუშვა ეს ჩემს ხელი და როგორ შეგიძლიათ რაღაცე იმყავს? ქალბაში ყავთ. მე თქოს მეუღლეს უყურებ. ოღონდ კიდევ ერთ შეხედა. მე მგონი თქვენია. კი, ბაში. აი ხლა ეჭვება ესეთი დამალული არ იქნება ეს. არა, არა, მე სხვათა შორის დამალულზე არა, ხა ყველა იმდენი მოდის რომ უკვე დრო არ მჩება, რომ ახლა ნებისმიერის ინფორმაცია. პატარა ექსპერიმენტი ჩავატარეთ. კი ბატონო, თანახმავარ. რასაც ახლა გისმენთ, იმდენად დამაჯერებელი ხართ, რომ მე აი მართლა ასე წერე და მე მგონია რომ ეს ანუ მაპატიეთ, ანუ არავითარ შემთხვევაში არ ჩამითვალთ ეს არც ანუ ზომიერად შევეცდები აი რაღაც კორექტულ ფორმაში გამოთქვი, ოღონ რასაც ვფიქრობ. მე სულ მგონია რომ თქვენ ხართ იმდენ ნიჭიერი მსახიობები ზოგადად ეს ექსტრასენსები და ეს ნატურული გამობა მიყარო. იმდენად აი მოდი ჩავ არ გვიჭა ბევრი ლაპარაკი პირდაპირ ჩავატაროთ ექსპერიმენტები. მე ვფიქრობ იმიტომ მაგრამ თქვენ მეუღლე რომ გაბრაზება დაიწყო ჩემი ხო? იმიტომ ადგა და შორს ავიდა ხო შეეშე. ხო მაინც რა ვიცი რა. კი ბატონო, არა პრობლემა. ჩვენ ამ არაჩვეულებრივ ლამაზ ესე იგი ყუთში ზარდახშაში თავმალეთ რაღაც ნივთი. და ნუ მაყურებლის თხოვნით გთხოვეს რომ რაღაცა ექსპერიმენტი იქნებ გაგვეკეთებინა ეთერში და მე ნამდვილად დავირწმუნე უკვე თქვენი შესაძლებლობების ჯერ კიდევ ძველი პროექტიდან თუმცა იქნებ რაღაცნაირად დაახლოებით მაინც მივხვდეთ რა დევს შიგნით თუ არის ესე საერთო წინასწარ უნდა თქვათ რომ ექსპერიმენტზე მე პატიჟებით თუმცა ის ვიხდით ეს ჩვენი პრობლემა თუმცა გეტყვით ერთ რამეს რომ სადაც კი მივსულ ვარ გადაცემაში ყოველთვის ყოფილი ექსპერიმენტი და გავართვი თავი ასევე ჩვენ ვიფიქრეთ რომ თქვენ გეცოდინებოდეთ რომ ჩვენ მივხვდეთ იმისა რომ არ გაგავფთქილეთ ექსპერიმენტზე გეპატიჟებით ამიტომაც მე მზად მოვედი ასე შემართულა და თამამად პარაბან მეგრობ შეიძლება ხელი შეუშალოს მე არ ვიცი როგორ ხდება ეს ჯერ მე პატიჟებიან უბრალოდ თქვენზე ვისაუბრებთ ექსტრასენსორიკაზე და კი ვიცი რომ შემომაპარებთ ხო კი ბატონო თუ შეიძლება უბრალოდ დაგაკვირდებით ორივეს დაგაკვირდებით და მინდა რომ უფრო ვიფიქროთ ასე არა არა თქვენ არ ვიფიქროთ უბრალოდ მე ვიყო მე თვითონ ასეთნაირად ინფორმაცია თუ არის კი ბატონო თუ შეიძლება თუ მაქვს ამისი უფლება. ნივთი თქვენია. ნამდვილად. არ არის როგორ გითხრათ, აი პირადად თქვენია და ძალიან გიყვართ თქვენ ეს ნივთი. აჰა. სამკაული არ არის. არ არის. ეს არ არის სამკაული, თუმცა ძალიან გიყვართ თქვენ ეს ნივთი. და რო შევეხო, ხო შეიძლება რომ ავდგე ფეხზე და ასეთნაირად ხელში დავიჭირო, მაგრამ ხედავთ რომ ამას არ ხსნი? კარგით. ფორმა დაახლოებით მრგვალი უნდა იყოს. დიახ. ფორმა არის მრგვალი და იცით რა არის? ცოტა აი ასეთნაირად გლობუსი რო იყოს თითქოს აი ასეთია. ხე შენიც ვერ გავიგე ხე შენ. მარა შეიძლება დავასრულო? დავასრულე. არ არის აქ ერთი ნივთი, შესაძლოა მას კიდევ ან დანამატი აქვს ან ბაწარიან ზაფი რა. ძალიან ცუდა თო. ხო. კოტე.
გახსენი თი? გახსენი, გახსენი. კე, ყავს. აი მე ძალიან ცუდად გავ. თუ ცუდად ხართ, მაგის წამალიც გვაქვს, სიანს შეგიტარებთ და ნამდვილად კარგად გახდებით. ეს არის გლობუსი, ეს არის ჩემი გარდაცვლილი თის ნაჩუქარი გლობუსი, რომელიც ცუდა მოგხსთან. კე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ნივთია მართლა. აა დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ძალიან უצინარი და პატარა ექსპერიმენტის შემდეგ თქვენ ნამდვილად ირწმუნებთ ექსტრასენსის ძალას. მაგრამ მე ექსპერიმენტების სერიას არ მოვჭით, ერთი ექსპერიმენტი მოკ. მე ჯერ მე მაინც მე არა, იცით რა? არა, კაზინოში ნამდვილად არ შემოყვებით და არა, ეს იმენა იყო. ხო, მეც გეხუმრებით იმორის. თვითონ არ დავდივარ კაზინოში, დიდი ხანია უკვე, ანუ. გრძნობა მაქვს იუმორის, მაგრამ ისე გეტყვითხოვე რაღაცებს, გეტყვი თუ არ შეხვალთ კაზინოში. მოგლეთ ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს. მე ვარ ექსპერიმენტზე ხო არ გადავიდეთ თუ ჯერ კითხვები გავაგზავნოთ, ხა გაგა? კი ბატონო. აა ესე ხდება ამბავი, ანუ იმ შემთხვევაში თუ მე პურს ჩაუკბიჩავ და ამ პურს თქვენ მოგეძებს, მე თქვენ მიხვდებით, ჩემს რაღაც თმა შეგიძლიათ? ესე ხდება? მეც მინდა პური მეერთვით. არა, ანუ როგორ ხდება, ეს გითხარით ხო ეს? აი, როდესაც დაინტერესებული ადამიანი მოვა ჩემთან, ყოველთვის მოაქვს თან პურის ნაჭერი. ეს მოხდა ასეთნაირად ერთ-ერთი, ნუ გახსნის დროს, მე მაქვს გახსნის პერიოდი, როდესაც არის კიდევ რაღაცები შემოდის საინტერესოები ჩემთან, მოვითხოვე პური. ოჯახში ცუდად ვიყავი და არ ჭამდი არაფერს რაღაცა პერიოდი და როდესაც გადავტეხე პური, როგორც ახლა მე გავაკეთებ თქვენთვის, ფიგურები ათამაშდა ზეთ. ეს მე დავინახე რომ ათამაშდა. ამდენად მივხვდი რომ შემდგომი გახსნა უნდა ყოფილიყო პურის ნაჭერზე ჩემი ჩემს მიერ დანახული ფიგურები. და ამდენად დღეს დამატებით რეკვიზიტად ვიყენებ პურს. შესაძლოა ჩანს ფიგურა. რა სიტყვით მეგობრებო, შევჭამოთ მივირთვათ პურის ნატეხი და აუნთ ახლა ბევრი ნუ მიერთმევთ, იმიტომ რომ იცით რა არის, როდესაც ჩემთან მოდიან, მე ძალიან დიდ ინტერვალს ვაკეთებ ყოველ შემთხვევაში 1 საათი მაინც ერთ ადამიანს რო ვესაუბრები, უნდა გამოვიდე შემდგომ. აუ მეც მინდა. მაშინ გადაცემის გარეთ მე თუ როგორ? აი, იცით როგორ გადატეხეთ, ესე შუაზე გადატეხეთ. გადატეხო შუაზე? ზევიდან ქვევით რომ მომდია. იმედია. ესე იგი ესე რაღაც ორგანიზაციები არ მოგ ეს მინდა და მეკითხე ეს ფოტოს შორის არ ჩემი შემოგცეთ? არა, თქვენ მეირთვით ზევიდან და ორივედან ცოტა. აა მაინტერესებს ეკლესია როგორ უყურებს ამ ყველაფერს, ექსტრასენსებს, თქვენ ამდენად ხართ მორწმუნე, გრძალავს, ავიწროვებს ამაზეც რო ვთქვა თორის სიტყვა. იცით რა არის, რა თქმა უნდა, აქაც ერთგვაროვანი დამოკიდებულება ნამდვილად არ არის, ინდივიდუალურად უდგება ყველა ეკლესიის ყველა მოძღვარი, ეკლესიის მსახური ჩემს ფენომენს და ზოგადად ექსტრასენსორიკას. თუმცა მე მქონია კონტაქტი, დავლაპარაკები ვარ ნუ ეკლესიის წარმომადგენლებს და ალბათ ერთმა მომცა შენიშვნა რამდენიმეს და არა ცოტას. და უბრალოდ მითხრა, რომ აღარ გააგრძელო, რადგანაც ეს არ არის მისაღები ეკლესიისთვის, მართლმადიდებელი ადამიანისთვის, თუმცა ვერ მივიღე მე განმარტება მაინც და მაინც, რატო არ არის მისაღები, თუ კი ჩემი საქმიანობით მე არანაერ დარტყმას არ ვაყენებ, არანაერ ცუცაქმეს არ ჩავდივარ, ასე ვთქვა, და პირიქით მომაქვს ადამიანებისთვის ძალიან დიდი დახმარებაც არის ეს დაკარგული ადამიანის პატრონი, როდესაც მოვა მშობელი და მთხოვს, ხო? უფრო არ გამიგოთ ისე რომ 100-დან 100 ნებისმიერი ექსტრასენსი იპოვის. ეს მცდარი აზრი არის, მაგრამ ერთი 80% კი სრულდება. და ამდენად თუ კი სიკეთე მოაქვს ამ ჩემს საქმიანობას, მე მგონი არავთვლი რომ ეს რაიმე დიდი ცოდვით
შემოიფარგლებ. გაგიმართლოთ რა შუა საუკუნეებში არ დაიბადეთ. კი, კოცონი ნამდვილად არ ამცდებოდა, თუმცა არ ვიცით ახლა, მე კი ვიცი ახლა რა პერიოდი მოდის. ყოველ შემთხვევაში იმ დროისთვის ცოტა ხანი გავჩერდები, იმიტომ რომ არც ეს არის გამორიცხული, რომ სადღაც კოცონზე მეც მომიწიოს ესე შეგდება. მაგრამ ბატონო, რაღაცას ხედავთ ან რა? იცით რა არის? საკმაოდ ბევრ რაღაცას ხედავ ამასთან დაკავშირებითაც. იმიტომ რომ ალბათ ექსტრასენსის თვალი გაცილებით მეც ხედავს ვიდრე ნებისმიერი არ ვიცი როგორ რა ვთქვა პროგნოზის გამკეთებელი ნებისმიერი ძალიან კარგად გათვითცნობიერებული ნებისმიერ საქმეში იმიტომ რომ თუ შეიძლება გადახვევას გავაკეთებ ალბათ დაგაინტერესებთ კიდევაც რამდენად პროგნოზებს ვაკეთებ პოლიტიკურს თუ კი შეიძლება წლებით ადრე მეთქვა ესეთ ადამიანზე მოსვლა როგორც ივანიშვილია 2007 წელს მისი მოსვლა გამოჩენა როდესაც მან თვითონაც კი არ იცოდა რომ არს გასჩენია მაშინ სურვილი რომ მოსულიყო პოლიტიკოსები რამდენად ხშირად გაკითხავენ ანუ რამდენად ხშირად მოდიან რამდენად ხშირად ითხოვენ იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრ ცნობილ პოლიტიკოს წინამთავრობაში და ეს ზუსტად ვიცი პირადი აი კარის ექსტრასენსები ყავდა და ძალიან ხშირად ძალიან სერიოზულ საკითხებს მნიშვნელოვან ქვეყნისთვის საჭიროებულ საკითხებზე აი ამ თავიანთი კარის ექსტრასენსებს და ნათამხილველებს რჩევებსაც ეკითხებოდნენ და ბევრი რაღაცა კიდეც ხდებოდა და ეს არამხოლოდ საქართველოში არ არის ეს პრაქტიკა საზღვარგარეთაც არის და რეიგანს ყავდა და სტალინს ყავდა არ მინახავს მაგრამ წამიკითხავს და გამიგიან ამ ბოლოს როდი შესაბჭოთა პერიოდში თუ ამობის ვანგერო იყო რომელიც და ვოლფ მესინგი რომელიც იყო სტალინის პირადი ტელეპათი რაღაც სასწაულებს ახდენდა ეს ადამიანი ეს შესული არის ისტორიაშიც სერიოზული წიგნი ამაზე და წერილი და ახლა რო გითხრათ არც იმას გამოვრიცხავ რომ ხელისუფლებაში ყავდეთ თავიანთი მრჩეველები ასეთი მრჩეველები თუმცა მე ალბათ ის კატეგორია ვარ მე ჩემს თავზე ვილაპარაკებ ადამიანი რომელიც არც ერთი მთავრობის გვერდში უბრალოდ ასე რომ მე ეს მთავრობა მოვიდა და ამდენად მე ვიქნები ამ მთავრობის ტელეპათი ნათემხილველი ნამდვილად ასე არ განვეკუთნები არანაირ პოლიტიკურ. ხო, მაგრამ თუ დაუბრუნდეთ მოდი ჩვეულებრივ ადამიანებს, არ გვინდა მოდიან, თუ გაინტერესებთ კი, მოდიან. ვინ მოდიან? ვინ მოდიან ადამიანები, რადგანაც შემთან ადამიანები, პოლიტიკოსებიც. აა, პოლიტიკოსები, რა ხან დაჯგუფება მოდის პოლიტიკური უკაცრავად მე გავიგე, მოდის. აა, უკვე მოვიყვანე. აი, პური მაინტერესებს ძალიან, აი აქ, აი ეგ მაინტერესებს. აი რას. ხო, თქვენ გნებავთ, რომ ახლა ესე გადაცემის მსვლელობის დროს მე თქვენ გესაუბროთ მომავალზე. თქვენ არ გაქვთ ამაზე არანაირი წინააღმდეგი არ ბრძანდებით. კი ბატონო. ამის შესაძლებლობას ხო არ ხედავთ ისიც რაც. არა, იცით რა არის, ჩემს საქმიანობაში საერთოდ უფრო აი ასეთი ტენდენცია მაქვს მეაღებული, რომ თუ რაღაცა დავინახე არ მომეწონა, ვცდილობ მის არიდებას რამდენადაც შევძლებ. ყოველთვის ვერ ვახერხებ, თუმცა ასე. არაზუსტს არ ვიწყებ ნეგატიურით, ვიწყებ პოზიტიურით. საერთოდ პიროვნება ბრძანდები თქვენ ისეთი, რომელიც დაიბადა ხელოვნებისთვის, იმიტომ რომ ერთ თანაც ერთ ადგილას რო ვერ ჩერდებით, არა იმიტომ რომ მე თქვენ გიცნობთ როგორც ტელესახეს, საერთოდ მინდა გითხრათ რომ ძალიან ნაყოფიერი შრომა გიწევთ, აი დღესდღეობითაც, თუმცა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დავინახე თქვენს ირგვლივ. უბრალოდ თქვენ გაქვთ ეს კითხვის ნიშნები დასმული იგივე საქმიანობასთან დაკავშირებით. მე ერთი ისეთი საქმე დავინახე, სადაც რამდენიმე დავინახე, უბრალოდ, მაგრამ იქედან ერთ-ერთში მე არ ვიცი, ეს თქვენით წამოსულა, აღონთ არა ორვარს კლავზე ნამდვილად არ საუბრობ მე, საქმე სამსახურს გულისხმობ მე, სადაც უკვე თითქმის გადაწყვეტილიც არის, რომ აქ მე უნდა ან გავჩერდე, ან გადავიდე. არ ვიცი, იქ უკვე
თითქოს ამისი წინაპირობა უკვე არის. თქვენ ახლა არ დაიძაბოთ? არა, არა, არ ძაბი პირიქით. ხო, მე ახლა ნამდვილად დაიძაბონ დამსაქმელები, ვინც დამსაქმეს ამ სამსახურში, ის რომიდან მაპირებს ამბოს მინდა გაიგონ. ხო, არ ვიცი მე ეს რანაირად შეიცვლება, ადგილმდებარეობა შეიცვლება და ამიტომ დავინახე თუ იქიდან წამოსვლა არის, არ ვიცი. თუმცა მე ნამდვილად ვხედავ იმას, რომ ცვლილება ზოგი ჭირი მარგებელია, შემდგომში არის ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო, არ ვიცი მე ახლა ეს სამსახურია პროექტია კიდევ თუ კონკურსი არის, ყოველ შემთხვევაში დიდი სერიოზული სიურპრიზი გელოდება თქვენ. რაც შეეხება ახლა ორ ვარსკვლავს, ძალიან ძნელია რომ ახლა ასე ტელევიზიით მე თქვა გადიხარ ჩები, რასაკეთ, ეს უბრალოდ არ შეიძლება, თუმცა ფიქრობ რომ ჯერ კიდევ იქნებით თქვენ. ყავთ მთლიანობაში სამი არაჩვეულებრივი შვილი და მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ბედნიერი ადამიანი ხართ. უბრალოდ ცოტა დაღლილი არა თქვენი საქმიანობით, არამედ ცოტა ესეთი აურის მხრივ დავინახე. ცოტა დარღვეული აურა გაქვთ, ამიტომაც თქვენი ენერგეტიკა ძალიან ადვილად გაედინება გარეთ, რაც მოითხოვს აურის გაწმენდასაც და შევსებასაც, დაგეხმარებით ამაში. და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული გასაღები, რომელიც თქვენკენ მოიწევს, ეს გასაღები არის არ დავაკონკრეტებ, მაგრამ ეს არის სერიოზული გასაღები და ეს არის თქვენთვის ძალიან ძალიან აი საინტერესო ნანატრის და ეს გასაღები თქვენია. ისე რომ გილოცავთ. ხო, თქვენ მიხვდით რა გასაღებსაც მქონდა მე აქ საუბარი. თქვენ არიცით, ну, ყოველ შემთხვევაში, როცა მიიღებთ ამ გასაღებს, ეს არის ძალიან ნანატრი და ძალიან სასურველი, სერიოზული დიდი გასაღები. ეხა თუ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ მომცეთ, იმიტომ რომ ასე. როდესაც საუბრობ, ერთი ერთზე საუბრობ და ახლა იმდენი ადამიანი მიყურებს მე. რა ვიკოტე, შენ უნდა დაუსვე, იმიტომ რომ მე რა ჩავერიო, არ მინდა რაღაც. შეგიძლიათ. ანუ იცით, ხო, ზოგადად რაღაც ძალიან საინტერესო. აი იდეაში, მაგრამ აი ყოველთვის მაინტერესებს, აი რაღაც არა ერთგვაროვანი პასუხი. კი, იცით, რაღაცებში გეთანხმებით, რაღაც დაგიმალოთ. რაღაცებში არც კი ვიცი დაგეთანხმოთ არ, მაგრამ ეს ზოგადი, აი რაღაც, აი არ ვიცი, კარგი ფსიქოლოგი ბრძანებით ალბათ და რაღაც, ანუ აი ეს დანახვის თანავე შეგიძლიათ რაღაც. თუ აი რა, აი თან ცდილობ რომ დავიჯერო, ხდებით. იცით რა, მშვენივრად გავიგე, იდეალურად გავიგე. იცით რა არის, იქ გადაღების დროს, როდესაც მიდიოდა ექსტრასენსთან ბრძოლა, მაშინ გადაუხვევ ცოტა და გეტყვით მე თქვენ, ალბათ ბევრი იყო სკეპტიკურად განწყობილი და მათ შორის იყო გიორგი მეგრელიშვილი, წამყვანი. და გვეუბნეოდა მე ამჯერად თქვენი, აი პირველივე გადაცემის დროს, როდესაც ჩატარდა რუსთაველის კინოში, წამოვედით მეორე ადგილას და მეორე ადგილას თვალებახვეული ასე. როდესაც საუბრობდი მე მას, თქვენ წარმოიდგინეთ, ფეხსაცმლის ზომაც კი ვუთხარი. აი ბევრი დეტალი ვუთხარი მას და მე არ ვიცოდი ვინ იდგა, რა თქმა უნდა, ახეული მქონდა თვალები, რომ მოვიხსენი ხელებაწეული დამხვდა მეგრელა. იცით, რადგანაც ასე დეტალებში ვესაუბრეს, პირველი დღე არის, თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი მაინც დაძაბული ვიყავი. აი იქვე ოპერატორებმა დიმა ხონდოლიშვილი, არაჩვეულებრივი პიროვნება არის. იცით, რას მეუბნება? უნდა გაიწოდინოთ მაპატიეთ, ბოდიზ გიხდით და არ და კარგი გიფანტეთ, ასე ოპერატორებზე გამახსენდი ახლა ჩვენ. არა, მე უნდა დავამთავრო, დიდ ბოდიშს ვიხდი, იმიტომ რომ საინტერესოს გეტყვით. სკეპტიკურად განწყობილი ხალხი მაშინათვე დარწმუნდა, იმიტომ რომ პეტლიჩკა იყო დაკარგული. აი გამოვედი აი ამ ასეთი ექსპერიმენტიდან და მეკითხებიან, კარგით, ჩვენ გავიგეთ, რომ ასე დეტალებში საუბრობთ. ჩვენ პეტლიჩკა დავკარგეთ ახლა. ვერ გვეტყვით სად არის. და უთხარით. მე ახლა თამამად კამერების წინ გეუბნებით დიმა ხონდოლიშვილს, ვეუბნებით პეტლიჩკა დაგრჩათ თქვენ რუსთაველის კინოში ამ და ამ სკამზე.
გადის ძალიან მოკლე ხანი და ნუ მირეკავენ რომ პეტლიჩკა უკვე ვიპოვეთ იმიტომ უკვე სახში ვარ. ეს ყველა ეს პეტლიჩკების გამზე. ეს ისე რომ პარანტკებრია და მე ამას დარწმუნებით რომ მოვიზო. ბატონო მაშინ კატე დღეს ბორეთ პოლიცია ისულზია. კარგი, იცით რა. მე პარამეტრი არის. აი მაგრამ გეუბნებით ეხლა საბოლოოდ აი დასარწმუნებლად ვიცით რომ მეც აი ამ ურწმუნო თომა მომენტში კარგით. მაშინ თქვენ როგორც თქვენ ამით მე კომპლიმენტი გამიკეთეთ და რატო თუ იმხელა საზოგადოებას ხო იქ იყო უამრავი მონაწილე იყო იქ გადამღები ჯგუფი პროდიუსერები თუ მე ყველა გავაცურე ასე ვთქვათ ხო მე დავტოვე და მე ასე ვთქვი ხო ნუ მაშინ მართლა ძალიან ძლიერი ექსტრასენსი ყოფილვარ რომ ყველა საუხვიე თვალი ესეც ნიჭია. ესეც ნიჭია და ესე იგი თქვენ მე ახლა კომპლიმენტი გამიკეთეთ. ექსპერიმენტი ნომერი 2. კი ბატონო. ჟორაკ თხოვია. გადმოინაცვლო კადრიშკა ნამდვილად მე არ მეკეთა შემდგომ მონაწილეს. მე ისე ვთქვი. დაჟექი თუ შეიძლება, ეს არის ჩვენი ოპერატორი, არის თეორიული ჟორიკა, რომელიც ხაშეს ქალბატონ და გულთამპრობელი. რომელზეც გვინდა ჩავატაროთ ექსპერიმენტი ახლა ერთობლივი და გვინდა გვითხრათ რით არის განსხვავებული ეს ადამიანი. გარდა იმისა რომ სიმპათიურია, რაიმე მაღალი ტანადი, რაიმე უნარი აქვს, რაღაცა განსხვავებულია არის მის ვიზუალში და ასე შემდეგ. მას ახალგაზრდა ჯერ არ არის მიჩვეული ესე. ჯერ ეს ერთი მინდა გითხრათ რომ მართლა არაჩვეულებრივი ყმაწვილი ხართ. ყველაფერი, მაგრამ მუდმივად შარებს რატო ეძებთ? აი ეს მინდა ჯერ ასეთნაირად დავიწყო და ეს შარები რა არის? რა მაგ ეგეთი? ეს არ არის ჩხუბი, ეს უფრო ხიფათები, ასე ვთქვათ, ეს უფრო ტრანსპორტს ეხება და უფრო აი მე არ ვიცი ახლა არ ღვევთ მოძრაობის წესებს. ყოველ შემთხვევაში არაერთხელ მოხვდით, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ გადაკვეთეთ გზა და დაგაჯარიმეს, ეს უფრო სერიოზულზე ვსაუბრობ და მიმაჩნია, რომ გადარჩენილიც მევჯელა ხართ. უფრო ავარიაზე, ავარიულ მდგომარეობებზე და ავარიაზე არაერთხელ მოგსვლიათ, ბედად გადარჩენილი ხართ და მინდა გითხრათ, რომ ბოლოს იყო თუ არ ვცდები, ეს იყო მუქი ფერის ავტომობილი. აი ამ დღეს თქვენ არც არ ვიცი, არაპირებდით გამოსვლას თუ არ ვიცი, კიდევ სხვა საქმე იყო, უბრალოდ აი თითქოს ბედად ჩაჯექით და სერიოზული ავარია იყო, სერიოზული ავარია, რის შედეგადაც არ დაგჭირდათ მარტო უცაბედი პროფილაქტიკური ღონისძიება, უფრო საოპერაციო შეიქმნით. შეიძლება რომ ხელითაც გაგსინჯოთ და ასეთნაირად მივხვდე მე. დადექით ფეხზე. აი თუ შეიძლება აქეთ და დადექით და მე მაინტერესებს ახლა. კოტე გამოდი აურას. თავზეც იყო პრობლემები, მაგრამ უფრო ძვალზე, ძვალსახსროვანი პრობლემა. რაღაცა მეტალს ვხედავ, ჩადგმული მეტალი არის, თუმცა მოტრიალდი თუგან თუ შეიძლება ისე. ლიანობაში წამოვიდა, აქეთა გააქვთ. უფრო ეს ერთი წამით. აი აქედან უფრო მეტად წამოვიდა და აი აქ არის. ზოალზე ჩადგმული გაქვთ, ჩადგმული. მეტალი წამოვიდა ჩადგმული, იმიტომ რომ იყო. მე ეგრევას მეგობარი ვარ და ხელები წამიწევია ქალბატონი ლალის წინაშე, იმიტომ რომ პირველ ბლოკში ჩვენ თქვენ გაჩვენეთ გიორგის ეს მანქანა მართალია ყველაფერი, რაც ფერიც ისიც, მაგრამ საერთოდ არ გულაპარაკე ხო? ქალბატონო ლალი. და ისე შემიძლია თუ აინტერესებს პიროვნებას, ნამის ცხოვრებაზეც ერთი ორი წინადადება თქვა, საცოლე ყმაწვილია, თუმცა შეყვარებული. და აპირებს. ცოტა დარდი და სევდაც წამოვიდა, თუმცა ეს ოჯახს უფრო უკავშირდება. დარდი და სევდა წამოვიდა და ეხლა რამდენი ზარია იცით გოგონებისგან რომ ითხოვენ და არა, მაგ სევდაზე არ საუბრობ, მის ახლობელს ეხება და მის ოჯახის წევრს.
სასიამოვნო დიაგნოზი. თუმცა მანდაც შემიძლია ხო მომავალზე შეიძლება რომ უთხრა მას რომ ცოტა მცდარი დიაგნოზია და უფრო უკეთესად არის ვიდრე ის ცოტა რთული დიაგნოზი და ისე თუმცა კარგად იქნება. Ну, რაღაცნაირად აი იმედის მომცემ ნოტაზე ცოტა შეშინებულები, ცოტა დაბნეულები. ჩვენ დღეს არაფრის პროპაგანდას არ ვეწეოდით, არც ჩვენ აზრს არ გახვეოდით თავზე, უბრალოდ ჩავატარეთ, გქონდა ესეთი ექსპერიმენტული საღამო. მე პირადად ძალიან მოხიბლული ვარ ამ ადამიანით და მიხედვით იმისა, რომ ეკლესია შეიძლება ამბობს, რომ ეს ღმერთის ნების წინააღმდეგ წასვლა არის, მე მაინც მგონია, რომ ოდესაც რაიმე ნიჭს, სულ ერთი არ ანიჭს, იყენებ იმისთვის, რომ სხვა ადამიანების ცხოვრება შეცვალო უკეთესობისკენ, ეს არის ძალიან დასაფასებელი ჩემი აზრით. არ არის ლაპარაკი შავ მაგიაზე და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს არის ჩემი აზრი. მე მეც ამ შემთხვევაში რა ვიცი, შეგენახე ეს აზრი შენთვის, მაგასაც გეტყოდი. არ მე არ მეშინია ადამიანების უარყოფითი კომენტარების, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ხან უარყოფითი კომენტარები, მაგრამ მართლა მგონია რომ უბედურება ყველა ჩვენთაგან შეიძლება დაემართოს. უბედურების დროს უფრო ახსენდებათ ხოლმე ქალბატონი ლალისნაირი ადამიანები, მე რასაც უყურებ და ჯვარი გწერია ყველას, თუმცა მართლა ხა შულ დაკარგულ და ესეთ ადამიანები რომლებიც აკითხავენ და ერთი პროცენტი მაინც არის, ხო? მაგას რაჯობია რა თქმა უნდა. დანარჩენი მოდით ნულს დაგვიჯერებთ, ან დაგვიჯერებთ, ან ვერაფერს ვერ გიქნით. ჩვენ უბრალოდ გავიცანით ეს ადამიანი, შეგახსენეთ ეს ადამიანი კიდევ ერთხელ, ჩვენს გავიცანით. ჩვენ გავიცანით. და ისეთი, მე მგონი ცოტა აი ესეთ ოპტიმიストურ ამაღლებულას. ახალი საღამო გამოგვივიდა. და რა თქმა უნდა, ხვალ აუცილებლად უნდა უყუროთ ისე ოპალიტრას, ისე 15 დააკლდება, იმიტომ რომ ხვალ ძალიან საინტერესო თემები გვექნება. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.